მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ გახლავართ Board Game Club-ის სამარსად ქუთაისი და წარმოგიდგენთ შემდეგ ვიდეოს. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვიგებთ James Bond-ის მეორე supervillains, რომელსაც ქვია Francisco Scaramanga. Francisco Scaramanga გახლავართ უკვე Roger Moore-ის დროინდელი James Bond-ის mastermind-ი. ის ხელმძღვანელობს ყოველთვის Man with a Golden Gun villain groups. Master Strike-ზე, ყოველ Strike-ზე მოკლეს კარამანგას ემატება პლუს 1 სიცოცხლე. განსხვავებული ბევრი არაფერი Master Strike-ი აქვს, უბრალოდ სიცოცხლე ემატება. და ყოველ გაქცევაზე ან მისიის დაფეილებაზე ჩვენ თვითონ თამაშები ვიღებთ ბონუსს. ანუ საკმაოდ ცუდი Mastermind-ია, მინდა გითხრათ. მოკლედ სქემა, რომელიც მან უნდა განახორციელოს, არის The Duel to the Death. მოკლედ ხუთი სქემ twist-ი არის თამაში. და twist-ზე დავიწყეთ მოკლედ მოთამაშეების ან ჩვენ ვისაც ამოვა სქემი და გადავთვლით ეს სადის მიმართულებით მიყვებით და ყველა მოთამაშე აიღებს მუნდ სანამ ყველას არ ექნება ერთი ანუ იმდენი მუნდი აღებული რამდენი twist-ის არის თამაში შემოსული და თამაში წავაგებთ თუ danger level-ი ავიდა 5-ზე. მოკლედ თამაში ყავს Roger Moore-ის James Bond-ი, Pierce Brosnan-ის James Bond-ი და Sean Connery-ის James Bond-ი და შეგვიძლია დავიწყოთ თამაში. აი, გახსენთ. სა ინფორმაცია ხარო? ამოვიდა Amphibious Aircraft. მანქანა ორი შეტევა აქვს ტექარზე, ერთ შეტევას ვიღებ და 6 ღირებულება აქვს ამ ბარათს. ხო, მეორე გახლავთ Mr. Fat is expecting me. James Bond-ი ორი შეტევა აქვს ტექარზე. დისკარდის მაგირათო, ეს კარტი შეგიძლიათ დაამატოთ შემდეგ ამ დარიგებულ კარტებს. он это как захтеба ეს амბა. ამოვიდა efficient liaison officer Mary Goodnight-ი, რეარი 4 ღირებულება აქვს და ტეკარტია და reveal cards from the top of the hero deck until you reveal one of the liaisons. Choose a friendly player to gain it to their hand and shuffle the rest back into your hand. მოკლედ ნახულობთ hero deck-იდან კარტებს, სანამ რომ ამოვიღებთ ესეთ კარტს, რომელსაც liaison აწერია, მე ვის ავირჩევთ, ვისაც გვინდა იმას. და ის კარტი ის მოთამაშე აიღებს იმბარას და მე დანარჩენს გადავჭიხავ მოკლედ. ანუ ლაესთან არის მექანიკა თამაში, რომელიც უბრალოდ დებთ მოკლედ ჩვენს გვერდზე და სხვა მოთამაშეების ფლაზე შეგვიძლია გამოიყენონ სხვა მოთამაშეებმა ეს ბარათის ზალა. ეს იგივე ზალა რაც Marvel Legendary-ში იყო coordinate. Water Pistol, Andrea Andersi, ორი შეტევა აქვს, 4 ღირებულება და ლურჯი კარტია. Once this turn you may KO a wound in your hand or in discard pile. Da bolo gakhlavt Sheriff Pepper-i Elias tsone garatia ori ghirebulebis da you may KO a hero in your hand or discard pile or you may KO this hero. Mobet askinet ta KO ginda on hero sa KO-ebs an shen khelshi an discard pile-shi an da am hero sa KO-ebs tavat. Midi aba esa tsinatsvlaze suramit daitqo ekh me vitseb. Gadgeti shemovida? Pirveli. გაჯეტი შემოვიდა, გაჯეტი მიდის არამანგას. არამანგამ დაიჭრია ჩვენი გაჯეტი. მოკლედ მე მაქვს 4 5 რეკრუტი და 1 შეტევა. 4 რეკრუტი გაქვს და 2 შეტევა. ო 4 რეკრუტი. ეგ ზედმეტი მაქვს. 4 რეკრუტი და 2 შეტევა. 4 რეკრუტაც მე შევიძენ 2-იანს, ყველაზე კაი ვარიანტი. მოდი 4-იანს შევიძენ, რომ 2 შეტევა მქონდეს თავიდანვე. მეგონა ორიანში შემოვიდა. შემოვიდა ენდრია ანდერსის წითელი კარტი, ორი შეტევა აქვს და ლაესენი აქვს და ერთი შეტევა which can only be used to fight a villain. შემდეგი შემოუშვება. Fort Knox Assault Team-ი, ეს გახლავთ ჰენჩმენები წინა დასიდან, ასე ვთქვათ, Goldfinger-ის დასიდან, მაგრამ დავუმატეთ ახლა ჩვენს დასტაშიც, იმიტომ რომ სამ მოთამაშეს დავაშვა. 2 ფული, 5 ფული, 1 შეტევა. 1 შეტევით ვერაფერს არ შემი, 5 ფული შემიძლია 2-იანი და 3-იანი, ან 4-იანი. კი ბატონო, რომელიც გინდა ისე ხით? 4-იანი კაია და ამას ვიდი. 4-იანს ხედი? აი ბატონო. შემდეგი გახლავთ Borrowed Call, ყვითელი ბარათი 3 ღირებულება აქვს, 2 შეტევა აქვს და ყვითელი ბარათი თუნდაც თამაშები გაქვთ. ну, может, ეს ბარათი შეიძლება მას კონტრა ქვია. არა, ეს ისაა რომ უნდა გადმოვაგდო და თუ სწორად დაჯდება, მოკლედ კამათეს გავაგორებ თუ კენტი დაჯდება.
პლუს 2 შეტევა, თუ პლუს 2 დაზდება, არაფერი არა. აა, ოკეი. კაი, ჩემი სვლა? ვილენი შეიყვანე. აა, ვილენი აუცილებლად. ესაა ნიკნაკი შემოვიდა. ოო, ნიკნაკი, მოთხოვე. ნიკნაკი გახლავთ ვილენი, რომელიც გონვაგეთ რაღაცას, რომ ფაიცე ზედა კარტონა ნახოთ დეკიდან, თუ შეტევიანი ამოვიღეთ, ბარათი მოკდება, თუ არ ამოვიღეთ შეტევიანი, მაშინ გადარჩება ნიკნაკი. ისე ორი სიცოცხლე აქვს ჩვენს ნიკნაკს. აა, თამაშობ პირველ ბარას და დრო კარდი, გუნდები ჯერ არ აქვს და ამიტომ ვერაფერს ვერ ვიღებ, დრო კარდი გავაკეთე, 1 რეკრუტი, 2, 3, 4, 5, 6 რეკრუტი, 1 შეტევა, 6 რეკრუტი და თავიღებ. 6 იანს. აჰა. ფუიანს. აა, ფუიანს. ფუიანს და მე ნისიათ დავიტოვებ თანაშენ ფულებს. შემიშვა დასრულდა. ისე ბატონი შერიფი. შემომიყვანე ახალი რეგიონი რა მეთქი. კი ბატონო. აი ადამიანია. აა, იგივე ბარათი, რაც პირველი. ფორტნოქსი? ფორტნოქსი. შეაგდება. ფორტნოქსი არ არის სული ხარო. ეს დავატყით. მე მაქვს 4 შეტევა და შემიძლია დავარტყა 1 ფორტნოქსი. აუცილებლად და 1 რეკუტს მოგცეს. 3 რეკუტი მაქვს კიდე, ანუ 4 რეკუტზე ავდივარ. კი, დაარტყო? კი. ეს თუ ამას დაარტყო? არა, შოლო. აგერ. ეს მოკალეთ. აა და 2-იანი ვიყიდე 1, მე 2-იანსაც დავაყურებ ხელს. თანაშენ 2-იანს დაგიტოვებ თქვენ. ეს არის turn off the beam, the cardia, draw cardia და license if active player would gain a wound, you may discard this card instead. ამ შემთხვევაში მართლა кай კარტია, მაგრამ შეიძლება გამოგვადგეს. შეიძლება კი, ნამდვილად გამოგვადგება ის ბატონო. კარგი, შემდეგ. აა, ამოატრიალეთ კარტი. კი ბატონო, შემოვიდა ის ბარათი. 5 რეკრუტები. ეს ახლა recover the golden bullets. 5 რეკრუტი უნდა, მაგრამ დასამართლად უკვე მისია. აა, თვითონ გვაძლევს მე უკვე ეს ამ ბარათს ვიკებთ ხელში, 1 რეკრუტი და draw card. ისა 5 რეკრუტი უნდა, რომ ეს ბარათი არ და ფეილდეს. სამი შეტევა და სამი ფული. შემიძლია ფორტნოქსი შეიძლება მოკლა. ფორტნოქსი ჰენჩმენები. აა, მოიცა ერთი წამი არ მოკლა. აა, შენ შეგიძლია ხა იმას დაარტყა ერთი ბარათი გაქვს იქ თუ გამოვიცნოთ რა ბარათი? აი, ვერ გამოიცნოთ, იმიტომ რომ 4 შე-3 შეტევა აგერ აქვს. ერთ შეტევა დახარჯული აქვს. შენ სპეციალ ბარათი ნათამაშები გაქვს? რა სპეციალ ბარათი? არა. სპეციალ ბარათი რომელიც მოყვება ჯეიმს ბონდის. რომელი გაქარჩეული? ისა შეტევიანია? ფულიანია, ფულიანია. მაშინ დაარტყა. კი, მაშინ ეს. ა. 4 ფული. აჰა. მიყიდე რაც გინდა. ეს ბარ მაწყობს. კი, ბატონო. მე. აბა შემდეგი. ოუ. შემდეგი რა, ერთიან შეგიძლია იყიდო კიდე მეც ვეფს ვიყიდე. ხო, 3 ფული დაიხარჯა მოგეთ. შემდეგი გახლავთ ეს გახლავთ მოკლედ ბანკოკ თელბოთი რეალ ბარათია ვექაილებში ან მანქანებში უთელ ბარათია 4 შეტევა აქვს შეგვიძლია დააქე გუნდი თქვენს ხელში ან დეკში ან დისკარდ ფაილში მე აჩეხო თქვენი დეკი და ამ სვლაზე გუნდებს ვერ აიღებთ ან შემდეგ სვლამ და გუნდებს ვერ აიღებთ ძალიან მაგარი ბარათი ნამდვილად ეს ეს გახლავთ LT ჰიპი LA-დან უთელ ბარათია 2 რეკრუტი და ლაისანზე 1 რეკრუტი გაქვთ აა, რომელსაც გამოიყენებთ მხოლოდ ჰიროულ დასარეკრუტებლად. აა, შემოვიდა. შეჭედა ყვითელი ბარათები, მეგობარო. აა, შემოვიდა ბაჯეტი, ბაჯეტი დაითრია ამან. კი ბატონო, მისია, მისია, არა, ვილერმა დაიჭირა. მისია ვერ იჭერს. აა, მართალი. ماشي, ნიკნაკმა დაიჭირა. აჰა. აა, მე მაქვს 3 რეკრუტი და 3 შეტევა. აა, ეს უნდა გადავჩეხო და დიდი შანსია რომ რეკრუტი ამოვიღო. ნიკნაკს რო დავარტყა, მაგრამ ცდა ღირს. აა, ცდილს რა თქმა უნდა. ფორვარდი რა გაქვს? არაფერი. ცდა ღირს. კაი, დავარტყა ნიკნაკს, ამოვიღებ ბარათს, შეტევიანი ბარათია. კი ბატონო. მოკლა. ეს მოკლა, გაჯეტი ცოტა წავიყვანე. კი ბატონო. პარიან, პარი, მაგრამ. ხო. აა და ავიღებ სამფულა და აი ამ ბარათს. გასაგები? ჩემი სულა დასრულდა. ისე შემოვიდა 1-იანი. სკიმ ტვისტზე მე ვიღებ ვუნდს, მომეცეთ ვუნდი. შენიღებ ვუნდს და ამით მოჩა სკიმ ტვისტზე. სკიმ ტვისტზე. მე მაქვს 2 შეტევა და 4 რეკრუტი. აა, 4 რეკრუტი და დაჩი სჭირდება ეს ყვითელი ბარათები, ამიტომ წითელს ავიყვან მე. აა, ეს ერთი წითელს ავიყვან. აა, მეორე წითელი გახლავთ. იერი შემოვიდა? არა. არა. აი ეს დაჩის რომელიც აქ იცითელია და ახლა თეთრი ავიყვან, შავს ავიყვან და ჩემი შლა მორჩება ამით. კი.
კიდე ის ბარათ შემოვიდა ერთანი ხო ახლა ამოტრიალეთ შემდეგი შემდეგი ბარათი არის მარტინს არ ჰენჩმენი არის ნახე ხო ჰენჩმენი მარშალ არტს სტუდენტები ფაიცე when you draw a new hand at the end of your turn draw an extra card ნამდვილი კარტი ღებ ფაიცე ნიშნავს ხო ხო მაგრამ ანუ ეს ორი ბარათი ნიჭრავს მე ხელში ახლა ქეიოს აზრი არა აქვს რა ვიცი ჰიროს აქეიოებ ან ვუნც ამით ჯერ არ მინდა ეს ამით ამატები რო შეტევას იღებ ხო და ანუ ჯობია ეს ხო შეტევები თუ არა მაგ ჯობი ან ყვითელი ბარათი უნდა ითამაშო მაგრამ სამი ას კლავ მაინც მეტი მაინც არ შეიძლება რამდენ შეტევაზე 7 ზიადი ხარო და 100 არა მანგას შანსი დრო კარდი მაგ და რა ვიცი რა მომივა ითამაშ მაშინ დრო კარდი ჯერ და ეს ლაესონი რომელიც შეგვიძლია გამოიყენო შეტევა მომივა გუნდის დროს ამან რამდენ შეტევა გიგროვდება ნახე ამას თუ იმას ვიზამ ორი შეტევა ორი ოთხი შეტევა თუ გააგორე კენტი 6 6 ზიადი ხარ ანუ იმას 7 უნდა ვერ ვთქონდა ყველა დააქეიო კარდი ჯობი ან ჯერ ისე თამაში და მერე ის. კაი. მაცალია. ვითამაშებ ამას. 4 შეტევა. ამას, ამას მე გამოვდარ ამისალას. ეს გეუბნება რომ შეიძლება დააქეიო გმირი ან გუნდი ხელიდან დიქიდან დისკარდ ფაილიდან. და თუ დააქეიოებ, მე უნდა გადაჭეხო ეს კარტი. 2 ფული. და ახლა ვაქეიოებ ამ ფულს. აჰა. და მე ავიღებ 4 ფული 4 შეტევა. ვითელი ბარათი არ გინდა? 4 ფულად. ან შენ ესნი ასაგებია. ესმინდა. ვო ეს აღჩება. აღჩება. ნანჩება. შემდეგი გახლავთ ისე ანტი ჰიპი. შენ ამას არ დაარტყი? კი, უნდა დაარტყო მაგისთვის. ხო, უნდა დამეწყა. აგი? მაშინ და დამატებითი ბარათი უნდა აიღო შემდეგ ფაზაში. 7 დაირიგებ შემდეგ ფაზაში. ახლა. კი. კიდევ იგივე ბარათი შემოვიდა, რაც იყო. აჰა. და ჩემი სვლა არის, მე მაქვს 2, 4, 5, 6, 7 შეტევა და 2 რეკრუტი. 7 7 7 7 რეკრუტი და 2 შეტევა მაქვს. კი, რეკრუტი თუ გაქვს, მაშინ რა ვიცი. რე არის. ეტა გერეს. ну, რა ვიცი, შემიძლია რამოდენიმე ბარათი გავწიკო და 7 არის. არა, არა, რეალურია. რეალი უნდა იყო. ორი შეტევით ვერავს ვერ უთხავ. ვერა. აუ, რეკრუტებით ის მაინც მომიხსნა. კაი. Set a tracking device, Mary good night-ი, Mary good night-ი უბრალოდ ლურჯ ბარათია, ორი რეკრუტი აქვს და ლურჯ ბარათზე ზედა სამი კარტი შეგიძლიათ ნახოთ თქვენი დექის, დაადისკავთ რამდენიც გინდათ და რამდენიც გინდათ დატოვოთ ზევიდან. გამიხსნათ ერთი კარტის ბარემ. კი ბატონო. შემოვიდა. შემოვიდა როდნი ფაიცე მასტერმაინდს დაედება გუნდი და ნუ მინუს 1 აქვს მე მის მე სულ მასტერმაინდს სიცოცხლე მოკლედ ამას უნდა 5 შეტევა 5 შეტევა არა მაქვს სამწუხაროდ მაქვს 2 შეტევა მაქვს 3 შეტევა და მაქვს 2 KO შემიძლია გავაკეთო ბარათებისა და ორი რეკრუტი მაქვს თან ისე გავაკეთებ 2 KO-ს ეს იქნება 1 იქნება 1 რეკრუტის KO და ერთი იქნება KO Hero, გუნდი არ შეულია. ერთი რეკორდი და ერთი შეტევა მოკლედ. იმჟა KO არის შემილია, მაგრამ არ შემილია. სხვისი. შეგიძლია, მაგრამ არ შეგიძლია? სხვისი არ შემილია, ჩემს. მე მქონდა სულ 3 შეტევა, შესაბამისად მოკალი ჰენჩმენი და შემდეგ ხოლმე დავიგებ ერთ მეტბარათს. აგე შენ. ბატონო, ორი რეკორდაც ვერ ფლოხი მოქვეშ. ჩვენ ის შეგიძლია ის სამიერს. შეხო? კი. კიდევ იგივე ბარათ შემოვიდა. აჰა, სტუდენტები. მაშალა სტუდენტს. კი. დაჩი. ფაჩი. შეიძლება ხო შენ ხელში? კი. კაი. ორი შეტევა და ვისაც უნდა ამაზე გამოიყენებს? ეს წავიდა. რატო? შენ შეფლაზე დავიდ. აა. 4 შეტევა, 4 ფული. აჰა. შეტევით. ოვარდა მაგას. და შემდეგ შეფლაზე 11 ბარას დაირიგე. უბრაუნება ჰენჩენეს. და 4 რეკრუტით. 4 რეკრუტით. მე მგონი ყვითლები მეყოფა. შეგიძლიათ წითელი დაიღო. წითელს ავიღებ. ის წითელი რჩება. ის წითელი რჩება, ეს წითელი მიდის. აუ, წითელი.
Ide irige perti baratit mets. Shemdegi barati aris. Skaramangas Sailing Chunky 4 ღირებულება აქვს, 1 შეტევა და 1 რეკრუტი აქვს და ტექბარაზე კიდე 1 შეტევა და 1 რეკრუტი. И батоно, да შემოვიდა ახალი Fort Knox SOT. Fort Knox-ის ინჩენები. კარგი ბატონო. ერთი, ჩემი ჯერი ხო არის? კი. 1 2 3 4 რეკრუტი და 1 დროკარდი. ჩვენი ერთი მომივიდა. 4 რეკრუტი, 6 რეკრუტი და 2 შეტევა, 3 შეტევა და ერთგვარად ვაქეიოვე ფხილიდან, დავაქეიოვე ანდის ქართველიდან, დავაქეიოვე ერთი ჰიროს აქეიოვებ. 6 3 შეტევით დავარტყავ აი ამას. ხო, სხვა სხვა რამე სხვა რომ დავარტყავ ამას და პლუს 1 რეკრუტი დამიმატა, 6 მქონდა 7 რეკრუტი გამიხდა. შემიძლია ამას დავარტყა და ორ რეკრუტად არაფერიც არ ვიყიდო. შეგიძლია. რას ფიქრობთ? არ დავარტყა? შეგიძლია დავარტყა მაგას. შეგიძლია 6-იანი აიყვანო. მე მგონი ხელს ამის აყვანა, ამის წაღება, იმიტომ რომ 8 ფულს გაზოს და დრო კარტს რო ითამაშე. ხო, მაგრამ ტექბარათები მირჩენია რომ. მე აი მაშინ 6-იანი და ვсё. იმიტომ რომ მაგ 1 6-იანი და მე კარგი კომბო გამოვა. მმ. აი, ამ ერთხელ ავიღებ 6-იანს. და მე აღარ აიყო. Hunting Scaramanga 6 ღირებულება აქვს, უწვენება რათია, 3 შეტევა აქვს, license-ზე 2 შეტევა, that can only be used to fight mastermind. ეს ახალი მისია შემოვიდა ახალი, follow the bullet shipments. 4 this has one attack for each space in between it and the villain deck. ეხლა აქვს, მოკლედ 5 შეტევა, არა, 11 შეტევა, ახლა აქვს 4 შეტევა. ოთხ შეტევა სულ და არტყავს ვინმე ხო კაი. თუ არა და რაც უფრო წინ წავა, მით უფრო მეტი შეტევა გახდება, მეტი შეტევა გახდება. შენ 3 შეტევა გაქვს? არა მაგ, 3 შეტევა კი მაგ, მაგრამ 4 არა მაგ. აა, შენ გაქვს ხო? ო, კარგი. მაგრამ მაგი მხოლოდ ვილენების წინააღმდეგო, ის ვილენი არა რაჩი. სამწუხაროდ, ის არის მისია. სამწუხაროდ არ გამოვიდა. მასე 3 შეტევა აგერ ამ აქ. არა უშავს. და 4 რეკრუტი მაქვს, ეს ვაქეიოებ ამ კარტით. აჰა. 4 რეკრუტაც მე ავიყვან უჩელი აიყვანე. აა, აჰა, უჩელს ავიყვანე, მოიცა. აი, აიყვანე უჩელს. ბოლოს ყავს ამას. ეს გახლავთ disagreement backstage, ორი შეტევა აქვს, ანება რაცე, შეგიძლია henchmen-ს ეჩუმოთ უფასოდ და თუ არც ერთი არ არისო, მაშინ draw card-ია. ვაჰ. ეს წავიდა რაჩი? Master Strike. Master Strike-ზე ერთი სიცოცხლე დაემატა Scaramanga-ს. დაჩი. ძალიან კარგი იყო, ახლა მაგი ნიჩემთვისო. 3 შეტევა, 4 ფული. Су, ერთი რატომ აკნება ყველაფერზე? არა უშავს. 4 რეკრუტად რომელს აიყვან? ამას არ წავიყვან, შენ დაგიტოვე. გადლობა. ისე მეციანი ამოდის, რა იცი? არა. სამიანი, ნახე. ეგ უნახე თავი. ხო, კი. ოკეი. აი, შოხო? კი. აა, კიდე მისია. აი. უკვე deck B-ზე წამოვიდა. Chase-ი აქვს თან ამას და failure-ზე play top card from the villain deck. რა? გაქცევაზე. კიდე ისაა, რა ქვია. აა, კაი. 5 რეკრუტი. ამას აქვს 5 სიცოცხლე. კი. 5 აქვს ყველაფერს, 5 რეკრუტი, 5 შეტევა, 5 ა, 5 აქ? 5 რეკრუტი, 5 რეკრუტი, 5 შეტევა, 5 შეტევა. კარგი, მე მაგასაა. კიკი, ბლავ. 1 2 6 შეტევა და ჩემ ამ სულაზე გუნდებს არ ვიღებთ. ამბარ მაგ კიდე რაღაცა შვება დამატებით. შეგიძლია დააქეო ვუნდი შენს ხელში, შენ დიკარფაში, შენ ტექში და ასე შემდეგ. მე არა ვუნდი და მაგაზე მაგამ. და მაქვს 3 რეკრუტი. რომელს დავარტყა? რეკრუტებით ვერ უტყავ ჯერ და ამის მერე მექნება რეკრუტები. ე, 4-იანს დავარტყე, 4 შეტევი. ამას? ხო. მისიას ესე. წინა გარწავა. კაი. აა, ამას დავარტყი. ოკეი. აა, 3 რეკრუტით ვახ. არა და ცილი ბარათი არ მინდა. მოდი არაფერს არ ვიყიდი. ეს? არა მაქვს ლურჯი ბარათები. კაი. შემდეგი კარტი, გახსენე. შემდეგი ბარათი ისევ skim twist-ი. ერთი ბუნდი, მე ერთი ბუნდი დაჭის.
ერთი შენ და ერთი დაჩის. დაჩის. და ის ჩეიზი გააკეთა წინ გამოწი. ეს. აჰა. კლავ ფული ას ვიცი რომ ვერ. არა მაქვს ხუთი ფული დაჩი. კაი, მე მოკლავ მას. მეც. დრო კარდი. თუ უნდაებს აიღებს მე ამ ფლაზე დავადის კარდებს მაგმარაც. ხო, ანუ მე რო ის ბარათი გადავჭიხე ახლა, ანუ იმიძალა ხომ უშავო? შენზე კი? დავაქეიო ეფაგერ გუნდს. აა, გუნდს ვერ აბუდიში, უმეც მაგუნდი აგერ ხარში. ეს ახლა. მოკლედ 1 4 შეტევა. რომელიც არ ყოფნის და 1 რეკრუტი. მეც ასევე არ ყოფნის. და ამ კარტით შეიძლება მოკლეს 5 ფულიანი არ შეიძლება. ამ კარტით დავაქეევებ ერთ რეკრუტს. გარგი არა შემდეგი კარტი. და ამ კარტით დავაქეევებ იმ კარტს. აჰა, თავიან თავისთავი დავაქეევებ. აა, რამე ფული ქონდა? არაფერი, ერთი ფული მქონდა. კი ბატონო, შემდეგი ბარათი კიდევ მისია. აბუნიშე. შემდეგი მისია არის infiltrate high fats compound. This can't be completed while there are any henchmen on assignment. ორი henchmen ლაქ არ არის ასეთ. და 4 შეტევა აქვს მაგას მოსაკლავად. კაი. როგორ დაჩინო? შეიძლება მოკლა. ვერა. ხუთი არის. დრო კარდი. კი, დარჩება მან. Yes, ამას კლავ. ეს ამან შეიძლება გააკეთა. ვითამაშებ ამას კიდე ორი რეკრუტი? კიდე ლაისონია გამა? აა, ამას ვითამაშებ მე ორი შეტევა. ორი პლუს ორი. პლუს ორი. აა, ორი თუ კამათელი უნდა გააკეთო. კამათელი. და ხა კამათელზე თუ გამიმაშლა. შემილია, ესეც გავანადგურო და ისიც გავანადგურო. ექსიანი? წვილია. კენტი ვინდ. კენტი ვინდ. ანუ ორი დარჩა. არა უშავს. უკრავ სამი შეტევა მაქვს. აჰა. და 4 ფული, 6 ფული მაქვს. ამას ვანადგურებ. კი ბატონო. 4 შეტევა, ა სამი შეტევა რა? სამი შეტევა აქვს. ხო. 4 შეტევა მე მაქვს და მე დავარტყავ მისიას. ამით ხოშები რაღაცას დაჩი. შეგიძლია დააქეიო? ვუნდი ან მირი. ხო, დააქეიო ვუნდი. კი ბატონო. შენი არ. შე ხო? ამდე რეკუტი ხონდა. აა, ახალი ყველაფერი ხო? 6 ხონდა და ერთი დარჩა რეკუტი და ერთხელ ვერმოს ვერ ყიდის. მოიცა, მოიცა, მოიცა. ლაისონებს დავდებ აქ. ეს რა არის? რეკუტია მაგ. ფორტნოქს. ფორტნოქს. ფორტნოქს შემოვიდა ისე. აა, კაი, მე მაქვს შედარი ისე. აა, 4 შეტევა, 4 რეკრუტი. აა, ერთი ბარათი რომელიც მე უნდა დავაქეიო, მე დავაქეიოვე. აა, 4 შეტევით დავარტყავ ამას. აა, მოიცოდე? არა, ჰენჩმენს ანუ აღარ დავარტყავ. მანუ ჰენჩმენი უნდა მოკლა. ჰენჩმენი მოკლა ეხლა მე 4 შეტევით, 5 მიხდება და იმასაც კლავ. 5 რეკრუტი მიხდება. იგი მე. დავარტყი ამას. რადგან ამას დავარტყი, მაძლევს 1 რეკრუტს დამატებით, 4 რეკრუტი მქონდა, 1 ის და 3 აქვს, პლუს 1 რეკრუტი, 5 რეკრუტი, 5 რეკრუტად ამას დავარტყი. აი ხალში დაიტოვე. და ეს ხალში დავიკავე, ავიყვანე. აჰა. Всё. შემიშვა, დამთავრდა. გამიხსენით? აა, აქ ვერაფერს ვერ ყიდულო. ეს თავით. აა, skip twisty. გუნდები მე შენ და ეს მუშაობს. აა, ხო. If the active player would gain one, ანუ ეს დასტადის გარდა მე არ მივიღებ გუნდს, მაგრამ სამაგეროდ დაჩი და შენ მეიღებ. კი. ეს შენ და ეს მე. აიცი. სამწუხაროდ. აა, კარგი. მე მაქვს 4 რეკრუტი და მაქვს 2 შეტევა. და 1 დაქეიობა კარტის. აა, 4 რეკრუტად მე ვიყიდი ამ კარტს. და დავაქეიოებ ერთ რეკრუტს.
ხუთი დაკუტი არაფერი დამჭირდებოდა, მაგრამ ვერაფერი მქონდა. ეგ ახლა შეიძლება წავა. ვერაფერი ვერ ვქენი და დამთავრდა ჩემი შუა. აღონ ამას ტოვებ, ეს ჩება. აა არ ჩება არ მოდიში. ოჩი. ეს შემოვიდა ეს ბარათი. ეგ წავიდა. აა შემოვიდა ახალი ბარათი. აა ბეირუთ საქს აა ამას უნდა ვებძოთ 3ჯერ. ანუ ჯერ ასე დავარტყათ 3, მერე ასე დავარტყათ 3, მერე ასე დავარტყათ 3. აჰა. 3 სიცოცხლე უნდა ყველას. კაი. ამას შეგვიძლია რო დავარტყო, იგორ ჰენჩენი აღარ არის. ეს ორი შეტევა, ეს ორი შეტევა. რომელიც და ხუთი შეტევა. და ხუთი შეტევა. ხუთი შეტევა. და ბატონო. ხუთი შეტევა შეგიძლია მოკლა ეგ რისტო გუნდი დაემატება სკარავანკას. ხო, მაგრამ ეს მოკლა თუ ეს მოკლა? მეგონი ის შობი რომ მოკლა. მეც მაგ შეტევები. ხო, მაგრამ. კარგად თან. 4 5 ჰენჩმენს დამასე ერთ როლად ჰენჩმენი არ არის თამაშდაჩი. 8 შეტევა მაქვს. აა ამას თუ მოკლა ამორს დავარტყა. ან შეიძლება ამას ორჯერ დავარტყა. ან ის მოკლა და ამას ერთხელ დავარტყა. 8 შეტევა თუ იგროვდება სკარამანგას ურტყამ. აა უფრო პრინციპში. ხო და დაარტყი იმას ჯერ სკარამანგას ჯობია და თან მინუს მინუს 1 წავა ქვევით. მინუს 1. გუნდი დაადევს სკარამანგას. აგერ გუნდი. ანუ მაგმას წე სტრაიკი არ მღანი. შემდეგ 4 ფულად მე ავიღებ. მოდი 1 მეც მე ეს. ბატონო. აი ესე ჯობდა შენ ეს აგეხო. კაი, შემდეგი გახსენე. შემდეგი არის ისევ Fort Knox-ი. ხო, თქვი, ჰენჩმენი ამოვა Fort Knox-ი. იცინასალი. აა 4 შეტევა და ჩემს ფრანდე უნდა წარვიღებ. ეს არის 5 შეტევა, ეს არის 6 შეტევა, ეს არის 8 შეტევა და 2 რეკრუტი, ეს არის 3 რეკრუტი, 4 რეკრუტი დრო კარდი და შემიძლია დავაქეიო უნდი დისკარდ ფაილიდან. ნუ დისკარდ ფაილიდან, დისკარდ ფაილიდან დავაქეიო დისკარდ ფაილიდან და დრო კარდი გავაკეთე. ეგეც ის შეტევა. კიდევ ერთი რეკრუტი. ამ 3 5 5 რეკრუტი და 8 შეტევა. 8 შეტევა დავარტყი სკარამანგას, ფრანცისკოს. ფრანცისკო. ამბობენ ახოთ ფრანცისკოს გვეუბნება. ფრანცისკო გვეუბნება Cruel Assassin. Fights each player KO is a license card in their hand. Play area of discard pile. Each player who don't have one gains two wounds. წაიღე ეს შენ, ჩვენ უნდა დავაქეიოთ ყველამ license ბარათები ხელიდან. არა, მყავს. როგორ არა მყავს, რაჭი? ხელიდან discard pile-დან ნებისმიერ ადგილს უნდა დააქეიო. დექიდანაც. აი, აგერ რა. ერთი დავაქეიო მე. მე არა, ხო? Shens each player. თუ არა მყავს, აი, ეს ერთი და ორი ცალი გუნდი ავიღე. ხო, მაგრამ შენ გუნდს ვერ იღებ შენი კარტის გამო. კი, გუნდს ვერ ვიღებ, ამიტომ ძალიან ბედნიერად გძნობ თავს. ოკეი. შემდეგ. აა 2 3 4 5 5 რეკრუტით მე ამიყვან ამ ბარათს, მიოტე ბარათები ჭირდება და ჩემი შვა დასრულდა. შემდეგი შემოდის ჰაიფატი ამბუშზე each player puts a random henchman from the victor pile in the right most open or assignment space. This ხო. ესე იგი ეს შემოვიდა და ჰენჩმენები შეყარა ჩიგნით. მან და რა. Right most. აქ შემოდის რაში. ა, გაიქცა. ემბურსე. Each player puts a random henchman from the victor pile onto the right most open on assignment space. And when there are no open spaces left of left for henchmen. Right most. უკიდურეს მარჯვენა წერტილშიო. აა, ბიჭო. просто შემოყავს ერთი იარი იქცევა. აი ესე შემოყავს და всё. ამის შემდეგ გაიქცევა. აი ნუ ეხა თუ არ დავარტყი, გაიქცევა. ხო. აჰა. ჩვენ არასდროს თამაშობთ აკაუნტზე. ამიტომ წერია რომ თუ აღადგილები აღარა აღარ შემოდის. აა. კარგი, მაშინ მე მაქვს 2 რეკრუტი და ლაესონ ბარათია და შემდეგ თვითონ უნდა შეგვიძლია ერთი რეკრუტი დაიმატოს. აჰა. მაქვს 3 შეტევა, იმიტომ რომ ერთხელ დარტყმულია კარავანგაზე. კი ბატონო. აა 4 შეტევა. ჰმ. 5 შეტევა. და კიდე 2 რეკრუტი. 5 7 შეტევა მაქვს, დაჩის 2 შეტევიანად. 7 შეტევით შემილია მოკლა 3-იანი და 4-იანი.
უნდა მოკლა. რა ხომ არა, მითხარი აბა რა არ მოკლას? შეგილია ან სკარამანგა მოკლა, მაგრამ. არა, სკარამანგას მოკლა არ მე. ეხლა ჯერ არ ჩიდება რაფერში. ჯერ არ. ამორს მოკლავ. ერთ დამატებით რეკუტი მაქვს. აა სულ მქონდა აქ 4. ანუ ზე წავიდა. 4 რეკუტი. კი. აა ზე რეკუტი. ეე 5 რეკუტი. გამოვიყენე უკვე. მაგი. ამიტომ ისკაჩი. ამას მასტერმაინდზე რომ გამოვიყენე. 5 რეკუტი მაქვს, 5 რეკუტას მე ვიყიდი. აა წითელ ბარას ვიყიდი ის. ალბათ. წითელ ბარათი ან ასეთი მაქვს. და ეს შემიძლია ხელში კონდეს შემდეგ ფლაზე კიდე. ხო, ეს იყოს. ეს ბარათი რჩება. ეს დამატებით რეკუტი შეგვიძლია კონდეს. აა ისო ის კარტი ამომიდა რაც შენ გაქვს. გეხოცე მასის რეგია. Fort Knox-ი. არა, უშოს მაგით. თენჩმენია. ორი შეტევა, სამი შეტევა, ოთხი შეტევა, ხუთი შეტევა, შვიდი შეტევა და ერთი ფული. აჰა. ხო, ამას ვარტა. ო, მაგის არის უკვე გადაწყვეტილება, რაჩი. აბა და მარტო შემიძლია და დანარჩენ მოკლა, აი ეს, ან ეს. მე გავდივარ ექვს შეტევა. შენ შეგიძლია მოკლა? ხო, ეს შეგიძლია მოკლა 6-იან. მე რა 6-ში. აი და ატას კარამანგას, რა ვიცი, მით. უუ, ძალიან საერთო პრობლემაა. აა, Golden Gals იღებს extra card to the masterminds of the this fight. სკარამანგას Golden Gun-ი. სკარამანგას, როდესაც შემდეგ ებრძვის სკარამანგას, აა, აი უნდა აიღო ბუნდი, მე დაშაფლო discard file-ი და თუ ამოგივა ბუნდი, წავაგეთ ყველა. ხა მამა. და შენ ამ წუთში გააზნელე თამაში. აა, აი, რეკრუტებით რაშვები. 1 ფული მქონდა. კიდე გაქვს 1 ფული თუ გინდა? 2 ფული. 2 ფული ვერაფერს ვეღებ. კარგი, მაშინ წავიდა შენ ბარათები და სულა შენი ჯერი. აა შემოვიდა მისია თან ჩეიზი აქ. უუ და ხუთი შედევა აქ. ეგ შემიძლია მოკლა. უნდა მოკლა უეჭველი თან. თორე გააქცევს 3-იანს. მე მაქვს 4 შედევა, 6 შედევა, 2 რეკრუტი, 6 რეკრუტი. 6 შეტევა, 6 რეკრუტი 6 შეტევა. დავარტყი ამას. მოიჭველი. უპირობოთ. მერე. დაი. 6 ამას ავიყვან და მომთვლი თამაში. ჩა ენარა რეარია ელაევიდან 5 შეტევა აქვს წვანებარაცე. შეგილია პლუს 1 ყოველი მწვანე ბარათისთვის რომელიც თქვენი თამაშით დამსვლაზეო. ვაუ. ჩემი აზრით, ხო? აი ჯირამ. ზურამ და დაარტყას მარტო ამას, იმიტომ რომ რისკი არ მომას საერთოდ. მართალი ხარ. თამაშობ ამ ბარათს და გუნს ვაქეიოებ. მე თამაშობ უკვე ორჯერაა დანარტყამი. მასტერმაინდზე და ეს არის 4 შეტევა, ანუ სულ არის 6 შეტევა. ეს არის 7 შეტევა. იბატონო. 2 რეკრუტი და 1 კაც ვაქეიოებ. წავიდეს შეტევა თამაშიდან. 7 შეტევით შემიძლია ისე დავარტყოს კარამანგას, მაგრამ რა უნდა დავარტყა? შარი რატომ უნდა გავეთქვიო თავი? ეს გამო. ამიტომ 7 შეტევაც მე დავარტყამ. ამას და ამას ამოვატრიალებ ერთი დარტყმით. და დამატებით 1 რეკრუტი მაქვს, 3 რეკრუტი მაქვს სულ, 3 რეკრუტად მე ავიყვან. არა. ამას ჯობდა მე მგონი 6-იანი მომეკლა? 6-იანი არაფერს არ გიშვება. ანუ ესეც არაფერს არ მიშვება 3 რეკრუტი რა თქმა უნდა. აა ანუ რო რამე იყოს 6-იანს ვერ ვყავ, 5 შეტევა მიგროვდება მე. ხო და მოკლედ იყოს ეს რა. არა, მოიცა. რა. თუ იმას მოკლავ, ზურას ხო ხუთი აქვს, ხო და ამი თუ ჰენჩმენი არა მოვიდა იქიდან? მესმის, მაგრამ ზურას ვამდი არის შენისვლა. შენისვლა იქ რაიც რა 6-იან ჯობია. მე არაფერი არ აღავს. ხო და მე თუმეტე თუ არაფერი არ აღავს, 6-იან უნდა მოკლა მაშინ. კი, კი. სწორი გადაწყვეტილება 6-იანის მომ. ორი რეკორდი ვერ აღფშვევ. ორი რეკორდი. საერთოდ არაფერი. შემოვიდა ლაზარი შემოვიდა, ფაიცე ლურჯ ბარათს აიღებ. და ისე 7 სიცოცხლე აქვს უკვე დეკ ბესი, რა პრინციპში დეკ ბესი უკვე არა, აი ხანია ვარდ. რიგა ხანია ვარდ. და 4 ფული, 1 შეტევა, უნდი. სოფიოში კაი, ყველაზე მაგარი კარტი. მიჰირები. სულა.
ისინი ჰენჩმენები, მაშარას სტუდენტები. მაშარას სტუდენტები, კი ბატონო. საბჯოლა, ხელოვნების სტუდენტები. კი ბატონო, მე მაქვს 2 3 5 შეტევა, ეს არის 3 რეკრუტი, ბარათი მაქეიოვი, საგერტო მაქეიოვე. ეს უნდა ვსაუბრებ 5 შეტევით მე დავარტყი და 3 4-ად ვიდულობ რამ ეს. რომელს დავარტყა? რომელსაც გინდა? ჰენჩმენს ამას თუ ამას, ამას თუ ამას, ამას თუ იმას. 7. ის ბარათს გაძლევს 17. რაც სული არ არის. მე მგონი ამას დავარტყა. ბარათს ავიღებ და ახლა კი არ აიღებ, შემდეგ დაიღე დამატებით ერთ ბარათს. და დავირიგებ ხე. შო. სამ რეკრუტად არაფერი არ მინდა, არ მინდა ყოველი ბარათი. შემომიყვანე რა ბარათი? მაგ ის ბარათი რა? ისევე ფორტ ნოქსი შემოვიდა. ასეთი ვუნდი რო აგექნება ხელში, ის რეალ რო გექნება ზურა ხელში და რო გექნება 7 შეტევა თუ რამდენი უნდა, ამას მარტო მაშინ უნდა დაარტყა ამას. აჰა. 4 შეტევა და 1 ბარათი რჩება თამაში 1-1 მაქედან. 4 შეტევა და 3 რეკრუტი. აი 4 რეკრუტი. 5 რეკრუტი გაჟე? 5 რეკრუტი. 5 რეკრუტი და 4 შეტევა. 4 შეტევას მე მოკლავ, მოდი მოკლავ ამას, ავიღებ 6 რეკრუტიან ამას და მოჩება ჩემს და ერთი ჩება თამაში. შემდეგ ან ჩემთვის ჩება მაგის სადაც თამაში, მაგრამ მაინც ვოკლავ. შემოვიდა ეს ბარათი. ეს ბარათი ანახე მოგოდი. კი, კი. შემდეგ. იეთეთ ვინ ყავს? ისევე სტუდენტები შემოვიდნენ აქ. სასუდი კარტი ყავს. იმედია ერთს რომელიმეს დაარტყავ რო ვერც ეს. ვერა? ორი შეტევა მაქვს. ვაი, ესეც ჩემთვის ხაზე ავიღე. ვაი, ზუსტადაც ვაი. ორი ფული. ორი ფული. 4 ფული. ეს ვაკეიოებ ამას. მე ეს ვაკეიოებ ამას. და ეს ორი შეტევა. არ მაქვს მეტი არაფერი. 1 2 3 4 5 6 რეკრუტი, ხო? ხო, 6 რეკრუტი. 6 რეკრუტად შემიძლია ვიიდო. ამას ავიღებ. ეს პარათი შემოვიდა. ლაესონიანი დარჩა. ის გაიქცა. აა, შეიძლება გაიქცა. მასტერ სტრაიკი. შეიძლება გაიქცა. მასტერ სტრაიკი. შეიძლება მომატა 8 შეტევა გავუკეთოთ. აი, ერთი რეკრუტი ჩემჯერ ხო არის? კი. ერთი შეტევა და დრო კარდი. აჰ, ბიჭო. აა, კიდე ერთი რეკრუტი და დრო კარდი შეგიძლიათ დააქეიოთ. აა თუ იმას გაქვთ გუნდი ხელში ან დისკარდ ფაილში. დისკარდ ფაილში არა მაქვს, ხელში არა მაქვს. აა ხოთ მე თქვენ სკენარ. აა ეს არის 4 რეკრუტი, 1 2 3 4 რეკრუტი, 5 რეკრუტი და 1 შეტევა, 1 2 3 4. აა მაქვს 5 შეტევა, 1 2 3 5 შეტევა, 5 რეკრუტი. აა 5 შეტევათ დავარტყავ ამას. ჰმმ, და დიდი შანსია რომ ახლა ის ბარათი მომივიდეს და ამ შემდეგ შულაზე დავირიგებ ერთით მეც. აა და 5 რეკრუტით, რა ვიცი, ყვითელი ბარათი. აუ, უნდა ავიყვანო ყვითელი ბარათი. აა, იყოს ეს. შემიძლია 6 ფულად ერაფსო. 6 ფულად ერაფსო, ვიზა ავიღე ეს ბარათი. მე მეორე ყვითელი ბარათი წაიღე, ხო, ანუ მაინც. 4-იანი. აა, კაი, მაშინ ამასაც ნახე ჯერა შემოდის. აა, ხო, მიცა. ხა, კაი არის. წვანებარათი თუ გაქვს მაშინ, აი, მაშინ წაიღე მეორე ყვითი. აი, ავიღე ესეც. ეს ყვითი გადადები გვერდზე. შემოვიდა და აქ შემოდის გაჯეტი. 7. მე მაქვს 2 შეტევა. 4 თუ გაქვს, აი. 1 რეკრუტი. კიდე 2 რეკრუტი. მაქვს კიდე 4 6 შეტევა და ერთი ბარათი ისევ რჩება თამაში, 6 შეტევა. 9 შეტევა და ეს ლაესონია და მასტერმაინდზე შეგვიძლია გამოიყენოთ 2 შეტევა დამატებით. 9 შეტევა, 10 შეტევა მაგ დაჩის კარტიანად.
ქალაქ გაათავისუფლე, იმას მე დავარტყავ ყოფნის. კი ბატონო. თუ არ დაიმატა სიცოცხლე, ეხა მაგ 9, და რო ერთის რო დაიმატოს 9 შემიძლია. მოკლედ, ამას მოკლავ 7-იანს. და ლურჯბარათ ავიღე. და ლურჯბარათ ავიღე პირდაპირ. და და მე ამას დავარტყამ 1-ით, ასე მოვატრიალებ. ეს ბარათი რჩება, ეს ბარათი ხელში მეკავება. მაქვს 3 რეკრუტი დამატებით. 3 რეკრუტი რა შემიძლია ავიყვანო? წვანე ბარათი. მაგ დისკარჩი წავიდა, კი. ეს არის მასტერმაინდისთვის დამატებითი ორი შეტევა გაქვთ. მაგი ჩვენ უზურას ხარია. შემოვიდა ეს ყვითელი ბარათი, ისე ის ბარათი, ეს აქ არის და დაჩისთვის შემოვიდა ისე სტუდენტები. მე ქალაქის გამასათ გათავისუფლება, გამათავისუფლება, გამათავისუფლება. ეს სამი შეტევა, 9 შეტევა. ჩვენი? ჩახოცეთ. აა, ეს ლაისონია დაჟე. ჩვენი არის. 9 შეტევა. მოდი, ორივე ჰენჩმენს წავაკლავ. აჰა, კი ბატონო. ან ამას მოუკლავ. არა. და ერთი რეკრუტს გამატებიოს, მეორე ბარათს. კი. მოსაცა. რამდენი რეკრუტი გაქვს? რეკრუტი რამდენი? 1. ანუ სულ რეკრუტი გაქვს? არა. აა, იმინა გაქვს 1? აი. აი, მედია ბაზურა. ადიში მოუშვი. Master Strike. სიოსლა მომატა კიდე 1, ანუ 100-ს გაქვს და ჩვენს სკალას. მოიცა, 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 მოიცა. ეს ასიდებს. მაინც რო დაგჭირდეს. კი ბატონო, მე მაქვს 3 რეკრუტი, 5 რეკრუტი და 2 შეტევა. ეს არის 5 რეკრუტი მქონდა. ეს არის 5-7 რეკრუტი პლუს 1 რეკრუტი გამიხდა 8 რეკრუტი პლუს 1 შეტევა გამიმატა. აქ გამიხდა 5. ეს არის 9 და ბარათს ვაქეიობ და დავაქეიობ ამ ბარათს. 9 შეტევა მაქვს, არა, უნდა არა მაქვს 9 შეტევა მაქვს, გურტყავ იმას, გუნც არ ვიღებ. უბრალოდ შეხავ თუ არ შე. არაფერს არ ვაკეთებ. Gain 3 wounds. ოჩახ. არაფერს არ იღებ. ანუ ეს გეუბნება რომ უნდა აიღო და გუნც არ იღებს, არაფერს არ შეხავ შეიძლება. ანუ უბრალოდ ზედაკარტი ნახე, იქნება გამოგრჩა და შეგიძლია ნახო. მაინც უნდა იქნება. არა. აა, იცა ფულები რამდენი მქონდა? 8 მქონდა, მე მგონი. ეს 1 2 3 4 5 6 1 2 მე მგონი გავაძრეთ სახე. 4 5 6 7 8. 8 ფული მქონდა. მმ, ნუ. 8 ფული არის. ანტა ეკვარატია. კი, თანაწყობს. შემდეგი გახლავთ ისევ მარშალათ სტუდენტი. აა, გუნდი არა მაქვს, მოკლედ ეს წავიდა. ეს უნდა არ მოხდეს ორი შეტევა. ეს ლაესონია და ერთი რეკრუტი შეგიძლიათ გამოიყენოთ, ორი რეკრუტი, 3 4 5 რეკრუტი. ეს არის 5 შეტევა, ანუ 7 შეტევა და ეს არის 9 შეტევა. 9 შეტევით შემილია დავარტყა 10 შეტევა რამაში გჭირდება? ალბათ კი, იმიტომ რომ ეს არის 6, ანუ ჩამოვედი 6 შეტევაზე. მოუკალი და ეს გამოვიდა 3 შეტევა, 1 შეტევა დავემატე აგრე და ამასაც მოკლა. კენაცვალე. და 5 რეკრუტი მაქვს ბარათი წავიდა, 5 რეკრუტი მაქვს, 5 რეკრუტად მე ავიყვან. ალიდა? სამი მაქვს საშინელება კარტი. ეს ბარათები, ერთი ეს ლაესონი დაგჭათ, ეს ბარათები წავით. შემოაგდეთ აბა დამატებითი კარტი. ო ისე პორტნოქსი, უკვე დექცე ოღონდ. კი, დექცე. იმას დარჩა ერთი სიცოცხლე, ხო? კი. აუ, როგორი დასაწყამია ჩემი, რამდენს ვაკრავ შედეგს? 5 ფული 2 შეტევა. ბენიერი ვარ. 5 ფული არა, ცუდი. 6 ფული გაქვს. ამას გამოვიყენე. მინდი მე. მოიცა ჯერ რაიც იქნება რა მოდის. საცახად მაგიჯობდა, ხო? კაი, ზური შემოვაგდე კარტი. Master Strike. ანუ გავხდა 10 შეტევა სკარამანკას. აჰა, მიდი და დაარტყი. 1 2 3 ეს არის 4 შეტევა და 1 რეკრუტი. ეს არის 4 6 7 შეტევა.
და 1 2 3 4 რეკუტი 7 შეტევა მაქვს. ეს არის 10 შეტევა. და მაინც არ უნდა აღდგა იმას. 1 არა, იმას არ უშეს. ჯერ არა. 10 შეტევა უნდა გაგას იმას. მაგრამ 8 შეტევა უნდა ეგეთი ამას. ხოდა დავარტყა მაგას ბატონო. რა რატო? მაგას ვერ კლავს, მოიცე. მაგას კლავს უბრალოდაც. ვერ კლავს, ამა ეს უნდა მოკლა. აბა ნახე რა წერია იქა. ჰენჩმენ უნდა ის. აა ჰენჩმენ უნდა იყოს, აბა რომელი მოკალიცა ჰენჩმენ? აა ის 5-იანია ბოდიში ხო? მაგას რა შეტევა რა 4 შეტევა. მე 4 და 5 და 4. 4 და ე ჯერ ეს მოკალი პლუს რეკრუტი დავიმატე. კი. 3 3 6 7 რეკრუტი, ამისგან 8 რეკრუტი, მე ეს მოკალი და ქალაქი გავეთავისუფლებ. ასე შემიძლია შე. ახლა რეკუტები. მე ვულ ზურანგა სკარამანგას ახლა. რა ვიცი. თუ გინდა რა. 7, აგერ 7-იანს ვერ აგროვებ თქვენ და აბიჯებ თუ არ გინდათ. ეცლეა, აი გაიცოდე. აგერ რა დგინა, წვანე. ო არ გინდა არაფერში 4-იანი ავიღე და მომეც 3-იანი აგერ ყითელი. Q branch-ი ელაის ყითელი ვარათი 3 შეტევა აქვს, ყითელი ვარათი draw two cards and then discard a card from your hand. ნებარათები მანამდე რომ მოსულიყო რა მოხდებოდა. ახლა ორი ამოვიდა ერთიანად. კიდე ჰენჩმენები შემოვიდნენ. ერთი შეტევა, ერთი რეკრუტი, ორი რეკრუტი, ერთი KO და დავიდეს შეტევა. ეს არის ორი რეკრუტი. ეს არის 4 რეკრუტი. ეს არის 3 შეტევა და ეს არის კიდე 2 შეტევა. ანუ 5 შეტევა მაქვს ამას ვკლავ. და ახლა ვიყენებ ამიზალას, თუ ჰენჩმენი არ ათამაში, როკარს ვაკეთებ. ერთი შეტევა რომელიც აფეში ჭირდება და მაქვს 4 რეკრუტი. 4 რეკრუტით ამ წუთში მე ვიყიდი აგერ ამას. ამით რა დააქეიო? ეგრე შეტევა. ამას. ო, იყოს ეს მიწებში. და მორჩა ჩემი სლა. მიდევა გახსენე. გაჯეტი დაიჭირა. სკარამანგამ დაიღო? კი ბატონო. დაჩი. ახლა მე რა ვქნა? რა გჭირს? შეტევები მაქვს სულ. მე შეტევები მაქვს და ჩამოვიდა ითამაშოთ და ნახოთ რა გაქვს. ნუ სულ არა თლა ეს იყო. 4 ფული ამას არის. მე გამოვიყერებ, ამასაც მე გამოვიყერებ, 1 შეტევა, 2 შეტევა და ლაისანი. 4 5 შეტევა გაქვს სულ. შეტევები დაივიწყე. ხო და აბა 5 შეტევა გაქვს სულ და შეტევებს თავი დავინებ და სხვა რამე ითამაში. 4 ფული. 4 ფული. ამ შოკეიო. ეს დაქეიოდა 4 ფული გაქვს. 4 ფულად მე ვიიძი. 3-იანს გადავრაფ შორიხით. არ მინდა ყიდვა. კი ბატონო. მაგრამ ფული ისე თუ გინდა რომ შეიძინო რამე 2 ფული აქვს ამას. არ მინდა. კი ბატონო. თუ არ გინდა, ნუ გინდა. ამოვიდა ნიკნაკი. დიდი ხანი არ მოსულა. და ესე იგი ფაიცე ისევე ჩაურაგრუბათ არის. ოღონდ 5 შეტევა ამ შემთხვევაში. ოღონდ უბრალოდ დ თუ გაგვექცა წავაგეთ. თუ გაგვექცა wins. კი, ანუ არა, მინდა რომ ის ამას ვიღებთ, ვისაც გაექცევა active players და როცა მოგვიგა წავაგებთ თამაშს. მიდი. 1 2 ეს არის 4 რეკრუტი. ეს არის 4 შეტევა. ეს არის 6 შეტევა და მე გამათელი ვწდი. არა მგონია შემიბედი არის. ორიანი. არაფერი. არაფერი. აა ბარათი დავაქეიოთ. მირი. დავაქეიო. მოკლავ ამას, კლავ. 10 შეტევა ხო? 10 არა აქვს. 6 შეტევა მაქვს. მე ვფიქრობ და არ ეგ ნიკნაკს. აუ, უნდა უცხო სხვა რა გზა მაქვს. არა. ზედა კარტი ნახე. დავარტყი ნიკნაკს. ზედ. დატოვე ესე ნიკნაკი. ახლა იქიდან რამე თუ რამე შეგერ. ნიკნაკი აა დაჩ თუმცემს იმ ბარა იმ აქედან რეკრუტს ამას ვიყიდი. იყი. მოგცემს რა როცა შევიცათ უნდა მას როგორ გამოიგონოთ ეს წავა. ეს ბარათი დარჩა. ბარათი დარჩა. და ჩემს ფლოზე ჩემს ფლამდე გუნდებს ავიღებ, გუნდს ავიღებ. გაჯეტი შემოვიდა. მე მაქვს. აა, ვაჭი, ამით დავოქეიო რა მე? კი, წახან გადააგდე. ხო, ხო, დავოქეიო. აა, ეს არის 5 შეტევა. ეს არის 8 შეტევა და 2 შეტევა მასტერმაინდის თუ იმეს უნდა შემდეგში. აა, ეს არის 8 შეტევა ხო იყო მაგი? ეს არის 12 შეტევა. ეს არის
14, 16 შეტევა. უბრაგუნენი და ერთი რეგული. არ დავარტყა იმას? ესე იმ გადაჭეხო შიგნით, ხო? ხო, ყველაფერი. და ერთი ერთი გუნდი არის. ხო და აი და 30 არის ერთი შანსი. და ვიცი, 30 ერთი შანსია და დავარტყა, მოგეს. აუ რაღაც სულს მიგზავს გული ჯანდაბა. ჯერ ნახოთ ეს ასე გეუბნება. For each time the mastermind has been fought this game including this time destroy space in cube branch. ჰუ მერე 4 ის უნდა აფეთქდეს. 1 2 3 და 4. ყველაფერი აფეთქდა აქ. 1 დაგვჭო მაგრამ რამა რაი კადრაში ხედე. This is parts I really like. Scaramanga შენ წაგეკიდა ცეცხლი. და ვუნდი მომეცი? არა. ჯერ არა. უნდა გადავჭეხო. ესე შეიძლება? არა. ახლა წავიდა იღბალი. მე მგონი რა რაღაც. Stop. უიღბლობის ცუნიცებს. არა, გადავჭი. იი, გადავჭი. აჰა, შერიფმა გუშველა. კაი, მოკლედ სკარამანგას ოფიციალურად გავლახეთ, მაგრამ მოდი ბოლომდე გავლახოთ. არა, აქ ხალხს შეტევები მოგა. მე მქონდა 16 შეტევა. იმას დავარტყი ერთხელ მოყა. არა, იმას მეძე აღარ ვუტყამ. იმას ვუტყამ, ნიკნაკს ვუტყამ. აჰა, ეს პროგრამა თუ იცით უკვე რაცაა და ამიტომ გამოვიყენე ერთ შეტევა და არაფერის დარჩა ნიკნაკი აგეს. იმე ხერხა ხო დავარტყა. იმე ხერხა ვეღარ დავარტყა. მოკლედ ეს დარჩა მასტერმაინდისთვის უდაგჭირდებათ. ჯერ არა. და თამაში გვაქვს ერთი კიუბრენჩი ამას გავაჭერებ, მაგრამ ეს ორი აფეთქებული. შემოიყვანე ახალი რაზორი. ესენი თავით. აა აქ შემოდის ყველა? მან დაფი არ შემოდის, იქ შემოდის ზევით. სკიმ ტვისტი. ერთი უკვე. დაჩი იღებს ერთ გუნდს. მე აღიღებ არაფერს. შენ არიღებ, მე ვიღებ და დაჩი იღებს კიდე ერთს. ორი მეც დაჩის, ერთი მე. ერთი შენ, ორი დაჩი. შენ დაიწყე. ორი შენ. გვინ დაიწყო. შენ შენის ყაიყო დაჩი. შენისა? შენ მე არ ავიღე, ჯამოაიღო შენ არ. თამაში. რა, ის რო არის გუნდებს. ეს შეტევა, ორი შეტევა, სამი შეტევა, ხუთი შეტევა, შვიდი შეტევა. თამათელი გააკეთე. აა, ყვითელი ბარათი არ ქონდა თამაში? არა. აა, შვიდი, ამას ვარტყამ. მე რა მოატრალე კარტა. ეგა, ხოტა. თამპალი. ძმის. აი, წავიდა ეს ბარათები ზურა შემოიყვანა ხალხი. შემოვიდა гаджеტი და დაიჭირა სკარა. აბა ნახოთ, რა შეგილია. არა, მოდი ვცადოთ. აი და ანუ რეკორდი არც არ გინდოდა, ხო? ის წავიდა, არა. მაშინ ესე სკარა მაგას არ დაარკა. არ გაბედო. აა პირველი რაც არის, ერთი რეკორდი და დროუკარდი. რა? წინდოდა აი. კაი. კიდე ერთი რეკორდი, დროუკარდი და ვუნდი და KO-ით, რომელმაც გინდა ივან? მე. ჰმმ. ორი მყავს ეს. ერთი, კიოი ქცებადის. და დროუკარდი. ერთს მე თვითონ დავაქეიოებია. აუ ბატონო. ეს ორი რეკრუტი, სამი რეკრუტი, ეს არის 7 რეკრუტი, ეს არის 8 რეკრუტი, აუ რეკრუტებზე გავედი. აა იმას რო თამაშობ, კარტები უნდა ნახო. აქ, ამაში ლაესენ კარტი და ვიღაცას უნდა მიცე. ხო. აქ, აქ. ნა. ერთი, ორი. ლაესენ კარტი არც არა. აა. მიეცე ან მე ან დაჩის. რომელსაც გინდა წაიღეთ, რა ვიცი? რომელს გაწყობთ? შავი ბარათი. მე ვერ ურტყამ და შემი, ანუ მე ვერ წავიღო. რა ვიცი? მე დაჩი თუ გინდა წაიღო, მე წავიღ. კი ბატონო, მე წავიღ. მე ზურა. აა ამან გადამარჩინა, ახლა შეიძლება გადაგარჩინოს. ეს არის ეს კარტებია შევე. 4 8 რეკრუტი მაქვს, ეს არის 9 რეკრუტი და 1 შეტევა, ეს არის 11 რეკრუტი და 1 4 შეტევა, ეს არის 5 შეტევა. აჰა. აიღე ახლა ის. აიღე მოვაშორე ახიდან. ახალი შემოიყვანე. იქნებ მაგის მიყავს. ე, აი რომ გააყოლე ხელს. მოგიწე ჩემთან. კიდე შეგილია ერთიც? 10. არა, 11 მქონდა. კარგი, ახალი სამა ვილანი შემოიყვანე. ინჩმენი, ხო? კი. აა სამი ორი შეტევა, სამი შეტევა, 6 შეტევა და 4 რეკრუტი. 4 პლუს ვიყიდი ამას, ეს შევიდა 6 შეტევას მოკალი ეს და დამთავრდა ამითი სვლა. აი ეს ამოვიდა
Andrea Anders's She Wants Him Dead. Luigi Baratia Rearia, Otto Shetewa, License, Skip Playing a Card from the Villain Deck. Saito Skip, aus Tamashima, Sakuya, Villains. Again, it's directly to two mentioned. Draukna, don't tell Tamashi to me. He got two out, and the other don't tell me. I'm not going to do it. Gadget. Damn. Kaib, so he gadget of it. Chems was Skip out. Rado. Ori shetewa. Da. Amas tavis tavs okeyoebie. Ubadano. Shorni. Ori puli. Amas okeyoebieb. Kmirian, shegilia gundi. Kmiri tskavs is kardebshi. Modi je kruti ar ekondes. Ibadano. Vse. Ori rekruti khonda sul. Sam. Sa ara ar minda sam. Ez დატოვე თამაში. აქ შემოვიდა მისია. მისია სამაცად 5 რეკული და 5 შეტევა შეიძლება. Success the gain the top card of your deck. Gain the top card of your deck. Ან თავზე დიდი რა აქ გონ. აა ამას იღებაც. Gain success. Gain this card to the top of your deck. აა, ხო, ან თავზე იდე, ხო, გასაგები. ხო, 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 გავიგოთ. მიდი. კარგი, დავიწყო. იგი. აა, ორი რეკრუტი. ე, ამასაც და იმასაც თუ განაგდო. სამი შედევა და ბარათი მოიცა, ერთი წამი დამთავრდა თამაში და ეს არის 3, 7, ეს არის 8, ეს არის 9, ეს არის 12 შედევა. აჰა. ეს მოკალი. დავაწყე. რეკრუტებია, აა, რეკრუტებიც მაქვს. აი დავარტყი იმას. კი ბატონო. მოიცა არ დავარტყო რა ვიცი რა. კი, რა ძმა მოვჩეთ, всё, რაღაც მინდა, მეტი გაგზელებ, ახ გავას კარამანგა, მე იარაღით ხელში გამოგვივარდებას უყალას, რა ზაბარაკო. კი ბატონო. კაი, მოვჩით მოკლედ თამარს კარამანგა, დაომარცხეთ, დაომარცხეთ აგერ შენიერი კომბოების წყალობით. თორე ისე ამ ჩვენი ფიშტოთი ალბათ ახაც გავაძლევთ თან მიუმეტეს. აი ესე ერთ ტევას მოვცემ კიდე. თან მიუმეტეს ამგვიფეთქა ყველაფერი კიუბრენჩი რა კარტები ქონია მასაც რა იმასერ მასერ მაინდებზე. ამას ქვია მასტერ მაინდის ტაქტიკები. თორე აბა მარველში რო გვაქვს რაღაცა ფიტი კუშკებები იმას კი არა. მოკლედ დავიფრთ ახლა ყულებს და დაგებრუნდები ცოტა ხანში. მოკლედ 20 ქულა დაჩის, 21 ქულა მე, 32 ზურას სკარამანგა გადებულია ბეჭებზე გასვენებულია და შემდეგი ვილენი გვეყოლება უკვე პირს ბროსნანის სერიებიდან, რომელსაც შემოგთავაზებთ სულ მალე. მანამდე კი გამოიწერეთ ჩვენი არხი და ითამაშეთ მეტი ბორდ გეიმები.